მიდა გიორგი ესა ჩვენი ძალიან დიდი ხომაგი ჩვენი ერის ჩვენი უბნის დღეს ახლა მიჩვენებოდი და მამაილი არის უთარიო წარმოიდგინე მეთქი რამდენჯერ აი რომ გადახედავ ხოთა და სხვა აი ისეთ ადამიანთა სახეებს ხედავ რომლებიც რამდენიმე ხანი ტაძარში არ მოსულა საერთოდ და ეს წინა გიორგის კიდე დამსახურება წინა გიორგის ფოცვის შედეგია მე მახსენდება ყოველი პერიოდი როგორ გამოხდა აი ამ ტარდის გარსნა სკოლაში როგორ დიდი სულისკვეთება იქონია აი პედაგოგებმა და განსაკუთრებით მაშინ თამაზი იყო აქ სკოლის დირექტორი ძალიან დიდი როლი თამაშა ჩამოყენმა ასო სულისაც მე აქ მიყვანენ რომ მე მანამდე სკოლაში არ პედაგოგად ხუშობდი ხოდა აი პედაგოგების სულისკვეთებას აი ვერ წარმოვიდგენ ისეთი სულისკვეთება რომ სკოლას შევხარ არ მე არ მახსოვს პედაგოგი რომელსაც რაც დაწყები ყოფილიყო და რაღაცნაირად აღდგომობდა აქ ტაძრის გასტა. ყოველი ქვა რომელიც აი პატარა დაიდო თუ რაღაცა წამედინე რახელფასი ქონდა პედაგოგებს თავისი შეცებული აკეთა. გარდამავიწყდება პირველი საფურება აი ამ ტაძარში. გარდამავიწყდება რომ იმთლა დიდი მადლია რუსო აი ამ საფურში ტაძარში. არა მარტო ჩვენი მეუფი არამედ ისმენდეს ერთ მოძანებული არის. არდამავიწყდება არაზრო, შესაძაც აი ყველა ჩვენთანგანი რომელიც დღეს სამდურო დასაზრდელი ვარ და ბერგუნაძმებიც თუ როგორ მოვიდნენ, ზოგი ზუსტად წინა გიორგის დღესასწაულზე მოვიდნენ. აი ამ არა მარტო სამხურება და არამედ სუფრაზე მოხდა ერთხელ ჩვენთან მეთეთი დღეს ბერგუნაძონი არის აგერ. თუ წინა გიორგი მასე გამოიჩინა. წინა გიორგი არის პირველი მერცხალი ამ უბნის და ამ წმინდანმა იმხელა დიდი რაღაცნაირი მადლი მოფინა ჩვენ რომ ასე გვქონია და ჩვენ ვიდრე ჩვენ გავისმოდეთ კი ამ დიდ სიყვარულს რაც მან ჩვენდამდე გამოხატა დღევანდელი დღე განსაკუთრებით ყوارის რაღაც წმინდანი გიორგის 6 მაისი, მაგრამ განსაკუთრებით ქართველები ძალიან აღნიშნავს დღევანდელ დღესაც. თუ სხვა ქვეყნებში ეს დღეს იმდენი აღნიშნა არ თება. და ჩვენთან ისე გება წმინდა გიორგი, რომ როგორც 6 მაისი არის ჩვენთვის დიდი დღესასწაული, ასეთივე დღევანდელი დღე და სწორედ დღევანდელ დღესაც რატომღაც ბევრი რამე ძალიან გამორჩეული არის. აი თუნდაც დღევანდელი დღეს ჩემ ცხოვრებაში და წარეს ო მაგას თავშობლები ყავს და რაც სურთ იმას მაგრამ მე ასე მგონია ალბათ ოღონდ ისი არ იქნება ახლა ერთ-ერთი მყავდა სულიერ შული ვიჭი უნდა და თემას ხოთი თინათი ნალიოშა რო იყო რაც ისი არ იქნება რაც თავარი არის რომ ეს ნიშანია იმის რომ წმინდა გიორგი ასე ხედავს და ესა ფიზგან ზეციური გზავნილი წმინდანისადმი თუ როგორი სიყვარული გააჩნია მას ჩვენამდე ეს უფრო მეტ ვალდებულობას ღვთის ჩვენ რო ჩვენ უფრო მეტად აი წმინდანის მიმართ რაცა კრძალულობა და სიყვარული უფრო მეტად კონდა ჩვენ შინაგანში მეთმა დაგლოსო და მეთმა ინებოს როგორც წარმოიდგინეთ ასეთი რამე ახლა ჩვენ კაცები ამას ვერ გავიგებთ ინდრანში როგორც ხალი ედა უფრო დედის კი ვერ გაიგებთ დღესა რომ მოხდა მაგათად ასეთი რამე ნათია მუცმა ყოველთვის ზარი ქონდა და რო ვიტყვი 203 იყო დაწყებული უცოცო ჭამოხდა ფეხზე ვერ მოსა თელი ეს დღეები რო ვიტყვი თემია დგება რო ვიცი რაც ხა ეს ევილი დედამ და უფრო თანაზო თავშოს ამა იმდენად ვერ უთანაზოს ეს უცხო პროცესია და ასეც არის ჩემო ხალხო ის დიდი ტკივილი ის დიდი
სიყვარული, რაც წმინდა გიორგის გააჩინია, განსაკუთრებით დღევანდელი დღე, ორმის თვალზე მოკვდინებისა და აღდგენების დღეა. და იზიდით კივილი, რაც ქართველ ერს გაგვაჩინი ალბათ ქრისესათვის, ამიტომაც ჩვენს თანაუგრძნობს წმინდა გიორგის და უფრო მეტად დღევანდელ დღესაც 6 მაისამდე დასაპირებელია, აღნიშნავთ მას და აი ეს ახლოსაა ჩვენთვის წმინდა გიორგი, რომ როგორც დიმაილია თქვა, ისე ჯვარცმული იყო ჩვენ კი ქრისესათვის. ჩვენ პატარა ისტორიასაც გადახედავ, ნამდვილად წმინდა გიორგი გამორჩეულია თითქმის ყველა წმინდანებისაგან. ვერთმა დაგმოსოს, ვერთმა გადახაროს, ვერთმა მოუწეს სუყვარას აზდაგუნი, რომ აგვეშინა არსებიოს და ძალიან დიდი პირველია ჩემო ხალხო დღეს ის, რომ რატომღაც ქართული ერთა გადინება დღეს ვერ გაიგო, რომ ქართული ადამიანს არ სურდა საქართველოს დატოვება და წასვლა. ეს ძალიან ცუდი პროცესია, ძალიან ცუდი. მე ასე მგონია, რომ ეს არ არის წმინდა გიორგის გზა, ეს არ არის ქრისტეს გზა, არ არის ეს. იმიტომ სამშობლოს სიყვარული ყველა დიდია. თქო თუნდაც ძველი აღთქვა, როდესაც ნახოთ თქვენ გვეთქვა, როცა აღუთქვა ეგვიპტეში, მითუმეტეს ტყვეობაში მყოფი ისრაელს თავისი აღთქმული ქვეყანა, ტყვეობაში დაბადებულებმა ვერ გაიგენ თავისური ფასი და სანამდე რომ შეხედა უფალმა ვერ გაიგენ, 40 წელიწადი დაისაჯენ უდაბნოში, ხედ უკან შეაბრუნა უფალმა უდაბნოში, სანამდე ის თაობა არ აღუწყა, საჯელი დაიდურეს. ამიტომ ჩვენ უნდა ვილოცოთ, შევედროთ წმინდანებს, რომ ეს ტენდენცია თუ არ შეჩერდა, აუცილებლად რაღაც დიდი წასაჭირი მომივა ჩვენ, რაღაცა დაიწყება. იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი მდგომარეობა არის, რომ ისე გვაქვს გაუმომართებული გონება, აქ რომ მიცი ადამიანს გაგეცინება რაღაცა ისეთი, ახლა ჯერ ერთი რამეა, აქ ვერ მიცი იმას, რაც უცხოეთში ისე მოვაწყო, ეშმამაწყოთ ის სოფელი ახლა თავის მეუფებით, მაგრამ იქ ბოუშად 1000-ს რო იყოს, თუნდაც ლარი და დოლარი რო იყოს, ხო? აქ 500 ლარი და იმას რო შოვის უნდა გიჩვენეს კაცი. ერთ შენ სამშობლოში შენ ოჯახთან ხარ, შენ ფესვზე ხარ და თავარი არის დედა ეკლესიას და ხარ კაცი. უცხოეთში ამას ვერ ნახე, რაცა უნდა, აი იმაში ფოსერებაში საგორეჩა სამყარო ხორს ყარნა და ვის გავსოთ კაცი. ორსაც აჭო, ნაირ-ნაირს, მაგრამ ხორე გორეჩება კაცი. ეს პროცესში კი არ უნდა იყოს ჩვენ ქართველები. და ჭამასმით კი არ უნდა განსაზღვროთ, ესა ჩვენი უბედურება და ეს ყველაფერი თვითნებობი და ჩვენი ცოდვების გამომემართება, რომ ჩვენ თვითნებობით მივდივართ ჩვენ ჭყვაზე ებრელების სკოლაში ვართ, თუმცა ებრელმა ხო იცი, შენი არ იცოდე სხვას არ ეკეთებოდე. აი ესეთ რაღაცაში ვართ. თავისი არის სხვას არ ეკეთებოდე, ასეთი პროცესია ჩვენთან და იმიტომ რომ მე მწამს თუ კი ადამიანი თავის მოძღვართან მივა და დაეკითხება მას, ღმერთი მისი მოძღვრის გამო ყოველთვის დამოძღავს მას. ამიტომ ძალიან რაღაცა ეგა გაგიკვირდება ჩემო ხალხო, აგერ რაცა უნდა აწყობილი ქონდეს და უშავ კიდე მეურნეობა კიდე იგი რო უთხრა, აი აგერად აგერა ნახევარ შენი იყოს, რომ როგორ მოიწია აწყო, არ უნდა წავლი იქ მონათა ბაზარზე, იყიდიან თავს, წავლიან იქ სადაც ვიღაცისგან ილუზიები ექნება. დღეს ადამიანთა კატეგორია ახლა ჩვენ ნაგებს აღვდეს რაღაცა, რომ ისეთი ეშმაკიდან აღძრულია ზოგიერთი გენი ადამიანები, რომ რეკლამას უწევენ უცხოეთში მყოფს ადამიანს, როგორც ადრე იყო სპეც აგენტები ყავდათ საზღვარ გაქცეულ კომუნისტებს რო გაიქცნენ ხალხი და აქედან უშოვდნენ სპეც ძალებს, რომ ჩამოდით რა, ახლა მიგი როგორ გეუბნა პიდა უკრავდა მერ ციმბირში თავს, ისე არის, იქ უშოვენ ადამიანებს და იქედან უშოვენ ციმბირში, ა ციმბირი კიდე მოსალხენია კაცო, ჯუჯუხეთში თავს. იმიტომ რომ თქვენ არი ფიქრობთ, რომ დღევანდელმა ზოგის ევროპა, განსაკუთრებით გერმანიამ, რომელიც ასე ძალიან პიდური, თუნდაც ცივილიზებურად მოაწყო ყველაფერი, რომელსაც ეს ნაციური სული არასდროს არ გაქრობია, რომ ისე ოტრიალში და პულტის ხელში დაკავებაში მოქცენ საქმელ სასმელი და ჩაბარე ტოლივდა და თუნდაც ასე რამე, რომ იმან თავისი არ მოითხოვს. ესა ძალიან მწირი და საშიშია ძმა, ძალიან საშიშია. იმიტომ რომ გირჩევნოდეს აქ შერი იყო შერად, იმიტომ რომ თუ ხარ შერი შენ თავს დააბრალეს, თუ არ ვარო ჩვენ, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩემი მდგომარეობა, მახსოვს ის ჩემო ხალხო, რომ
მოდელი ვიყავი და წარმედინე 40 ლარი მქონდა ხელფასი. არავითარ შემოსავლად ნუ თითქოს. ვერ მქონდა ვის უნდა შეფედრულო ხელში, ვის უნდა ჭირის ღეზე, ვის რა უნდა მოთხოვო. ან ნათლისღებას რამდენიმე ჩემთავს გამომისია ფული არ გონია გაფიქრო ბავშვებთან. არ როგორ უნდა მოთხოვო ადამიანს. თქვენ თავში ჩახედეთ როგორ იძლებიან. გადახედეთ თქვენ ამ ესანთლებს შეგიძლიათ მაგათად შეიძლება ნათობა ჩაატარო და 10 ლარი სადაგიტო უნდა შეიძლება მადლობაც აგიწერო. არა ამას კი არ ლაპარაკი, მაგრამ მეთი არ მიგატოვებს. მე მახსოვს საგერში რო ვიყავი და რატო ვიყავით ახლა ჩემი თავში არა. მე რო უკვირდა რომ მოვიხედე. არ მომეთხოვა იმდენი არ მომცი როგორც მიციური კაცი მაინც შემი აზრონ ჰენრი ხელაზე მომხედა ვიღაცა გამოაჩინა მე აიქეთ ვიღაცა და მართლაც ახალ დამწერლო ვიყავი და უკვაპოლი განადრებოდა ხანახლა ხანდა ხანჯარო დამხედია საშე შელეწილი ქარისგან და ჩემს ორს გამოუგია პატრონ პარტოვი და ეგენი მე ნელნელა მადლობა მე ჩვენი შრომით და წვალებით და თქვენი დახმარებით იმიტომ რომ მე მადლობას ვთქვი ხმეც აი ჩემი მრევლი ისეთი ყავს რომელიც ისიცა ვარ თქვენი დამხარებით დახმარებით არც სახლი მაგრია და არც კარი და რაც მაქვს იმის ღესეცამ. ამიტომ არის რომ ამას იმიტომ ვიყობით რომ ღმერთი უცბად არ გვაძლევს, იმიტომ რომ ვერ ვიტებთ, იმიტომ რომ არ დააქცეს. როგორც გონიერი მე მახსოვს დედაჩემი, როგორ გეკადრებო, სტუდენტი ვიყავი, სტუდენტი არ არსებობს, ეჩვენ რომ ფული მეცა ისეთი. შენ თვითონ ისრომე და ჩემი ხელფასი და რაღაცა თუ შეხედა და რაღაცა არა, შენ უნდა მიეჩო, შენ თუ უნდა ისრომე. არ მოგცემენ ის. იმიტომ რომ როცა ჩემი ნაშრომი იყო, რომ იყვი აი თვითონვე ვიზო გავდა, როცა ისე არ იყო, ნუ დასუკაცებ. ამიტომ ამას ძალიან დიდი მშობელი, ღმერთი ასე თუ კი შენი ხორცი მშობელი, ასე ხედავ შენ და უნდა რომ გამოგზარდო სწორად. როგორ წერია? გამოზარდე შვილი მტრულათო და მოყარი გამოგზარდო. ასე არის რომ შესაძ შენს ასე ხორცელმაიც ეს პროცესი უფრო მეტად სულიერი мама რომელიც ცდილობს რომ ჩვენ ერთ ამ ზედმეტი რაღაც ფუფუნება რომაც დააშორებს რომ ამ ფუფუნებამ არ დაგწეს არ გაგვანადგუროს ამიტომ გვაძლევს სწორედ თუ კი სწორად შეხედავ იმდეს რაც ნამდვილად შეგვიძლია ესაჭიროს მაგრამ რა გვიქნის ამ ილუზიას იცი ის ბველი რომელიც ჩამწოლია ტელევიზია, პრემაში, აი ამ ინტერნეტებში. იმიტომ რაც უფრო მეტად მიშტერებული ვარ, თიკი და არ ვარ მიშტერებული, წმინდა ხატებს, სალოცავებს არ ვლოცულობ იმდენად. ამ სერიალებით, ამ გამოშტერებული, ამ ჰიპნოზის სიმპტომის გინახვარა თავის 25 კადრი, ხო იცი რა არის? რომელიც თვალი ვერ აღიქროს. ეგ ჯდებენ თავის რაღაც ძალებს, რომელიც ჰიპნოზს გიკეთებს, არაკეთილი და რამდენია შეხედე ადამიანი როემო თელღამ შეიძლება ეძინებოდეს ფილმში და ამბობს როცა ეს ფილმი რაღაცა არ დაეძინება. გამოშტერებული არის და რო უთხრა შეიძლება აზრიც ვერ გამოვიტანო, იმიტომ რომ იმ რაღაცაზე იყურო შეთონ. მე მახსენდები ახლა დამაინტერესა რის გულიზა ვიკლავდი ჩვენ თავს მეთქი. როდესაც მახსოვს უზად 4 შაბათობით და პარასკევობით გავყოვდი სკოლიდან თქვენ პერიოდებში არ გასოვს და ინდურ სკოლიდან სპეციალო ფული მოგონდათ 4 შაბათ პარასკევ სხვა დღე არა 4 შაბათ ერთი აღარ მოსულა დიდების ის ხო მეორე პარასკევი პატარებისათვის და გავყავდი და სკოლიდან უშუალოდ განათლებიდან იყო ეს დაგეგმილი რომ სკოლაში მისულიყავ და ინდური კინოები იყო და ეს ინდური კინოები რომელიც დღეს გადავხედე გავსულელი ასე დებილობას რა გვაყურებია სპილოები ჩემი მეგობარე ზიტა და გიტა და რაღაცა ის გამოდა რაღაცა რომელსაც არავითარი რაღაცნაირი სარგებელი არა კაც და რატომ შემოყავ ხონდა მივხვდი საიდან მოდის ეს და ეხლა ასე არის რომ ეს გამოფიტულობა ჩვენში რომელიც არასდროს აზროვნებას გვაძლევს არის აი ამ გველისგან რომელიც არის შემდგომი აი ინტერნეტებში და ტელევიზიაში რომელიც მე ხო აი დიდი რამე არ გამაჩნია მაგრამ მაინც მოძღვარი ვარ და ჩემ თავში და თუ ჩავხედე თუ მიუჯექი ყველაფერს გავიწყებიებ იმაროა მეტად კიდევაც გაზარმაცებს კიდევაც საქმეს გავიწყებიებ კიდევ სულ სხვა რაღაცა მერთხელ ერთ-ერთი ჩემი ახლობელი ვნახე, კაც ხალი, ებია. და რაშობ რა ხარ, მე ვიკითხე, ლაპარაკობ, მე ყვით. გავქნა უკიდოკავი ეს ინტერნეტი და იგივე არსო ბოშები მიჯდარიან, თელი დღე და ქევარ დაშენ და დავშენ. რა ხარ, ხალო, შენ ნორმალური ხარ? სადაც შეშურს. შენ აბა რა ხქნა, რომ გამოურთეო კივიენ და წივიენო. ესე იგი იმ ხელაზეა. ავანტყოფე. ბავშვი ეს ადამიანს ამას გონეს თორს აკეთებს. ეს სწორი კი არა, შემოხარ. ეს არის ის, რომელზედაც ვაის მოინატრებს ადამიანი, რომ აი ამ
სფერომდე არასორი აზრის შემდეგი არასორი მიმართულება სადაც თავი შურდა მომორდა მიტომეთე შურიშვის ეს ყოლად მიუღებელი არაზრს არ უნდა ეცადოთ ბავშვები შეჭო თავი სფერო ძალიან საშეშე მეგ მე კიდე გეუბნები შენ თავზეც გამომიცდი ეს დიდი ვარ შედარებით მაგრამ ეს სიმხელა ძალა და გიპნოზია თუ მიუჯექი ვეღარ მოშორდი როგორც რაც არ უნდა ვაშკაცი იყო ჩაუში რო შეგაგდები აუშადა რომ ჩავარდი უფრო სურათ შენი უტვინობით რაც უფრო იცი რომელი უფრო მალე იზიდება და ეშო ვიცი რა უფრო მეტად ფილოსოფიით თუ მამე უყო და ძლიერია იმას უფრო მეტად იტყვის მერე იქ ამიტომ მის ადგილზე არ უნდა დამთქვი ჩვენ ამიტომ ეს ამთავარ ამიტომ უნდა ვეცადოთ რომ ჩვენი შვილმომავალი აღზარდოთ იმ მიმართულებით რასაც სწორედ წმინდა გიორგის ხოლება ადამიანს ამხელა ვაშკაცი იყო წმინდა გიორგი როდესაც შეხედა რომ აი რამხელა ვაშკაცი მეფის ნაცვალი უნდა გავხდარიყო ხო ხედა მთავარი იყო მეფე შვილი არ ყავდა დიოკლეტიანის და მისი ნაცვალი ანუ მეფის გზა უნდა გაიგზა ისე უყარდა დიოკლეტიანის მაგრამ რო გაიგო ქრისტიანთა დევნა და ეგ წამოვიდა თავის სამშობლოში კაბადოკიაში ამისეული ქონებები დაიგენი გაყიდა დაურიგა ამხელა ვაშკაცი იყო წინგახედული დაურიგა გაჭურ გავხდა წამოვიდა მერე და უშიშსა თამხილა დიოკლეტიანი ისე კი არა დღეს ლეტა დააგდა და ვიღაცა ავატყუფება ხელზე გაიკიდენ და გონია თამითი საწყობს დეოკ წმინდა გიორგმა ეს არიგა შედალოცილო წმინდა გიორგის ქვეყანა თითქმის ეს ეს ხო ფიშობლიძეთი წმინდა გიორგის წმინდა ნიკოლოზი ჩვენი წმინდანები დავით და კონშალობიძინი ელისბარის დამგენმა ამას შეწყიდნენ თავი მართლმადიდებლობას და ლენტა და ის კი არის ლენტა თათვარესი კაცო ის ხო ანტიქრისტე ძალებად იქნება აი ბოროტება იყო მაგრამ ეს არის თლატიდა ფიშუები ეს ყველაზე დიდი ბოროტება რა ზედამიწაზე მოთხე ბოროტებას რასაც დღევანდელი აი ანტიქრისტე თავაზობს ცუთისუფეს იმხელა აღვირახსნენ გათავხედება ეს ვაღარ წხვედი და გაგიკვირდება რო ჩვენც ისე დადებელებული ვარ კი შეიძლება კაც ქალის მიმართ მოვიდეს იქ და ქალს კაცის მიმართ ბრძოლა ეს ჩვენი მიდრეგია ცოდვილი დაცემული პროცესი მაგრამ დანარჩენი როგორ შეიძლება ასეცია საზრდობა რაღაცებას მაგრამ რატომ იმიტომ რომ ჩვენში სათანადოდ არ არის წმინდა ნების ხორება წაკითხული სახში მშობლების მიერ და გაშინაარსებული ამიტომ ყველა დედის განსაკუთრებით მამის თავის მაგრამ განსაკუთრებით სახში დედის როლი და ვალდებულება ის არის რომ ყოველ საღამოს აუცილებლად შვილებს უნდა წაუკითხოს ამა თუ იმ წმინდანის ცხოვრება და მოღვაწეობა აუცილებელი აი მე მალობას ვუწევ თქვენს რომ ამაში ჩემი მეუღლე აბა ძლიერია და არ არსებობს საღამოს დიდი მსხვილია რომელიმე არ მოუსმის ყოველას მოუხმობს აუცილებელი უნდა დაჟინდა მოისმინო აი მაგალითად ათანასე ცხოვრებას კითხულობდა რომელს შენ არ იფიქრო შენ არ გჭირდება და როგორ მიხაროდა ზუსტად ოდესაც ხელახლა მეცმობდა ათანასე დიდის რომელსაც ათონის და დაარსა მისი დედა თურმე ქართველი რომელიც მერე რო დაუბლდა მთლიანად მამას გარდაიცვალა დედას გარდაიცვალა მონაზონმა ისიც ქართულმა დედის ნათესავმა გაზარდა ამიტომ უყარდა ათანასეს ქართველები და ამიტომ იყო ათანასემ მოახერხა და მისცა ქართველებს ივერიონის მიწის ნაკვეთ რა ხდება რა არის ეს დედის ქართველი დედის ლოცვის შედეგია იქ ატარამი კი არა ათონის თაზე ვერიელებს სწორედ დედის ათანასეს დედის და გამზელი აი დედიასი დედის ნაცისავის ლოცვის შედეგი იყო რომ ქართულებს ამის უფლება მოუწია. ო და ამიტომ დედებმა ეს უნდა აუცილებლად გააძლიეროთ. თქვენ სახში წმინდანების ცხოვრებების წაკითხვა. მოდი წმინდა გიორგის ხორება, წმინდა გიორგის ხორება. არის მაგალითად ბავშვი გიორგი ქვიას არის ის წმინდა გიორგის ხორება და მოვაწყობ. წმინდა ნინოს სახელი კი ხო არის ის წმინდა ნინოსი კი ესენი უნდა აუცილებელია თვით კომუნისტებიც ვერ გაიქცენ შემოხალხო და შუშანიკის და იმის ზაბოს და იმის მარტვილობას გიკითხავდნენ კაცო და ახლა დღეს ესეთი პროცესი არის რომ ამის მარტივად ბაგაბაღიდან უნდა ხო ხედავ რა სიტუაცია ბაგაბაღშიც ისეთი პროცესი შემოგვ ბავშვი არ უნდა მიცე უბლება ხო არის ახლა რომ გოგო თოჯინი თუ დაითამაშოს ბიჭმა თავის კუკლის რაღაცეც მანქანი და რაღაც არა ასე არა ბიჭმა შეიძლება თოჯინით ითამაშოს გოგო მანქანით ითამაშოს მე რა მოხდე თვით უნდა აერჩიოს და არა აქვს თავის იმაში მაგათაც ქესი ჩაწერის უფლება
ამი რანე რაღაცების შემოსვლა ისა საზე რა გაგა ესე გაგასურულებს ამ ხელ ავანტყოფული გონება ვინაც ამას ხელი ჩვენი გასა ხონდა მივთო ვინცემ და ან ვინ მო ვინაცეს ამას ხელ და ჩვენ დებილები როგორ უნდა შეიყვანო ასეთ ბაგაბახში ბავშვები ან როგორი პედაგოგი უნდა იყოს მე მახსოვს ერთხელ სუფრასალვეჯები შემოხალხო ახლა ამდე თავაპირები საუბარს მაგრამ და ხო გასოს ერთი პერიოდი სკოლებში უნდათ ეს სექსოლოგიის შემოტანა. და ზუსტად ერთ-ერთი ორი ექიმთან მომიწია, მაგრამ მადლობა რომ მე შემდეგ რო შევხვდი ამ ექიმებს ისეთი კარგი აზროვნება რო არ ვიცი მაგრამ იმ მომენტში ამიკვიდა. რომ სწორედაც აუცილებელი არის ეს უნდა ისწავლებოდესო და ჩვენ რაღაც დაეცა აღვენ თეუცო ფრაზა და ბიჭო მე უთხარი შენ ამ საგან სასწავლი მეთქი? არა მე ვერ ვასწავლი. ბიჭო რატო ვერ ასწავლი მეთქი? მე მაგათაც შემი საგანი ისე მიყვარდა დიდი სიამოვნებით ვასწავლე, ხო? ფილოლოგი ვიყავი და მე საფთოისურას გადამიყვანე. აი მაგათ რუსულის მასალა ხო ძალიან ხო გიყვარს, შენ ისა ხო რა როგორ ათელის უნდა გულს. და შენ თუ იმ საგანს ვერ ასწავლე, რომ შენ სარცხვენია და შენ პიროვნებას არ ეთაკილე, მაგრამ შენ შვილებთან როგორ უნდა მიიტანო მეთქი? ესე იგი შენ შეთავს არანკადრებ ეს იმხელა დაცემული საგანია, ამ დროს მოგწონს. და მე შენი გინდა ვაი მდგომარეობა რომ შენ შვილმო მოალთან ვიღაცამ წაიგებს. ესე იგი შენ უნდა მოძიმო ისეთ პედაგოგი რომელიც კიდევა დასცემული. რომ მან უნდა წაიგებს რომ შენ არა არა. ასეთ უნდა შეუშვა და წაიგეთქონ ჩვენ შვილმო მოალთან. ერთმა ორმა 100 გასვარა თქვენ რა გონია? ახლა 99 როგორ ერთს ახაც დამართავ იმაში. ის შენი შვილმო მოა სკოლაში არ უნდა შევიდეს და ისეთ კანონებს შემოვიდო რაც უცხოეთშია. დედი შენი შვილი ხარ და შვილი აღარ შეიყვანო მე სკოლაში დაუშვა დაგიჭერენ. შვილობის უფლება საქართველოს დედობის მამობის უფლება შულ საქართველოს და ვიცი ვის მიცემ შენ შვილს? აი ესეთებს. მართლა. ეს გველოდება ჩვენ რომ და გძინავს ამას ვერ ვთები შემოხალო. ეს უნდა ევროპიდან დაათესოს საქართველოს. და ეს იწრება ბაგაბაღიდან. ეს უნდა შემოვიდანო იმაში, იმიტომ რომ ეს მერე რომ ასე მიძინები და გამოშტერები რო ვართ უკვე დღეს რომ ნელელა ისე იგვაძინო და ყველაზე მეტი საშიში რაცა როგორც უფალია მოს ნელთკვილი საზოგადოება გვაქვს. მე ამაზე უკვე მერე რა მოხდა? აი ეს უკვე თქვა. როგორც იმან მერე რა მოხდა ეს გაიკეთა. როგორ მერე რა მოხდა? კაცმა ანტიქრისეს იგი დროშა როგორ უნდა როდესაც შენ ფიგური გაფაგებს. ამიტომაც შემოხვდა რომ ეს გვემართება ჩვენ ქართულებს თათა არ გესმის წმინდა გიორგის ცხოვრება. არ გესმის ჩვენი წმინდა დავით აღმოსავლეთის შალვა ბიძინაელის ბარის ცხოვრება არ გესმის. არ გესმის ის ვაჟკაცობა რაც წარმოედგინე 100,000 ქართულმა. უფრო მეტი ვაჟკაცობა ხო ბუღაძეების და იმნარების აზრით კი არ გეუნები. რომელიც ეს ხო თუმე სილაჩხე საცოდავი. ეს ხო ვაჟკაცობა რომ მახვილს და სიკვდილს არ შეუშინდა. და კაცი ვერ ნახენ ისეთი ქართველი რო თავის სიცოცხლის სანაცვლოდ ხატისთვის ფეხი დაებიჟა შეეფუთხები. ვერ ნახენ ერთი და პირიქით. გამოდიოდნენ მამაშვილები და რომლებიც პირიქით მათ აფუთხებდნენ და ხატებს ენგეს უსათ მაცხორის ხალხს თვიშობლის ჯვარზე წმინდა გიორგის ხალხს თაყვანისენ და ისე ეწამა. და დღეს რომელიც ამბავზეა შემოხვდა. დღეს საქართველოს გიჭირს და შენი პირადული რაღაცი გამგარბი ხარ. რო რამე გინდა წამოიწყო და ვიღაცა ხარ გარბი, რომ ეს როგორ არის იმ ტერი რო შემოდის და გებრძვიან და ხედავ თავრები რო არიან მაგათად, ხო? ზოლის ფერზე და ჯარი რო გაურბი საქედან იქ და მარტო ფტოებო. შენ რას ისა, მაგრამ რაცა უნდა გენია იყო. ვერაფერს ვერ გააღწევ. თუ საქართველოს დაცარიელ და ნელენ ასე. რა უნდა შეძლოს? გინდა პატრიარქმა, გინდა მეუფემ ჩვენმა და გინდა ასეთმა გინდა ბერმოხება და ერის ადამიანებმა. ვერაფერსაც ვერ ვიზამთ. ხოდა გუშინ როგორ გავგაფრთხილა მეთქვა. მე არ ვიცი ახლა რა ხდება, მაგრამ არ არცაა გასაკვირი. იმიტომ რომ ქართველი ადამიანთა გადინება ხდება, უცხო თესთა შემოდინება ხდება და შემოდინება ვერ გაიგებ ვისი. ხოდა მეთქვა დაგვიფაროს მეთქვა ბაბატიო ჩვენი სოლები და ყველას მიულოცოთ დევანდელ დღე დავლოცოთ ის ორი კიდევ ახლა კიდევ ერთი დაიბადება ეგონებიან კიდევ რომ დაგეშურეთ ჩემი სიძის
დაც საკეისოს ეკეთებს. ყველა ის პატარები და ლოცოთ ვინც მინდა გიორგობა თაიმადა. აბა ლენა და მოსეს.